სოციალურად დაუცველები ცხოვრობენ უმეტესობა აქ. პროლეტა სამინისტრო ეუბნება, რომ უნდა გააგიყვანო თუ დაცვა დაუყენეს, ვის საფუძველზე დაუყენეს დაცვა, რა ვიცი, თუ რამეს აშავებენ ეს დაცვა. სახელმწიფო რაღაც ისეთი ობიექტი არ შეგარებია, ახლა შეგვიძლია დაცვა. არის ეს გამოიყენოს და ყოველდღიურად მოდია, აშანტაჟი გაიღეს მოკლე, გაგიყვანენ, დუბლიკები გაგიყვანეს, შემოარტყავენ ალტას, ვინც გავა გარეთ, აღარ შემოგიშვებენ შიგნით. ამ ხალხს ერთადერთი რამეა ინტერესი, თუ რამე ქონება აქვს და მოუვიდა თუ ქონება გაქვს და უმტკიცო საბუთებით მოუტან, ეს ქონება არის შესახელი და შენ სინამდვილეში კი არ გეკუთვნის, აფერისტი ხარ. აფერისტულა ხარ შეგოსა. თუ არ აქვს ამ ხალხს რაღაცა ალტერნატიული საშუალება შეიძლება ან სხვაგან გადაიყვანო, თუ ეს პოლიტა სამინისტროს უნდა, რომ ეს პოლიტა სამინისტრო რავი შეისყიდოს თუ უნდა და დაასამოს თუ კი ბატონო შეისყიდოს, მაგრამ ამ ხალხს რაღაც პირობა შეესთავაზო, სხვაგან გადაიყვანო, რა რაღაცა ქუჩაში გამოყრა, ეხა ის ხო არ არის. კარავებია გაშლილი საქართველოს თბილისში, უკვე გაშლილებია კარავები. ეს ხალხი სადაც წავიდეს? პატარა ბავშვები ყავთ. სიცოცხლოვანი მის ეს სამუშაო რაღაც არ ყველა დასაქმდებია და იმუშავებს. საწავიდნენ ეს ხალხი ქუჩაში და მარო. იმიტომ არ დავდიოთ ის არ აქვია. მაინც ვიხდით. ეხა სამსახურიც აღარ არის. ქირის გადახდის საშუალებაც არ აქვს, რომ ქირა გადავიხადოთ. ვართ იძულებული და შემოვიდეთ აქ. არ სახლია, კაც ქირა ქირის გადახდის ისა თავი არ აქვს. არაფრის არაფრის თავი არ აქვს. იმიტომ სამსახური არ აქვს. არც სახლი მაქვს, არც არა. 34 წელიწადია ქირით ვიცხოვრე და აღარ მითხარ ქირით, ქირით რომ ვიცხოვრე. სამია. 300 არ იქნება პირველი საფონი არა და მობიექტზე რამდენი ოჯახია, რომელი ობიექტის რომელი ოთახი ვისა აქვს დაკავებული, რომელ ოჯახს, ამას ყველაფერს აღვიცხავთ. ჩავწერთ პირადობის მონაცემებს, რა სულადობას ჩავწერთ და ამით ამოიფარგლება ჩვენი დღევანდელი მონიტორინგი. სახლების პროცესი ესე ვერ მოვალჩენ, ექნება ბრძანება ალბათ, ხელსარეელი არ მოვა, თუ ჩატარდა ეს ამბავი, თუ მოხდა ეგ ამბავი, მოვა, შეიძლება ჩვენ არ ვიყოთ, სხვა ჯგუფი იქნება, მოვა ამ ბრძანებით, ხალხს ბრძანებას ანახებენ, წააკითხავენ და მარტო ის ხალხი არ იქნება, იქნება ალბათ ძალოვანი უწყობის წარმომადგენლები, იქნება ავტოტრანსპორტის საშუალებები და დღეს აი ამ პროფაილინგის პროცესში ჩვენ აღურიცხავთ კიდე ვის სადაა გასასვლელი სიტყვა. ჩვენ ამ შენობაზეც კმაყოფილი ვართ. ამ მადლობას ვეთქვით თავრობას. არანაირი მაგის თუ გაკეთებაც არ უნდა ჩვენთვის, სხვა რამის გაკეთებაც არ უნდა ამაზეც თანახმავართ. მხოლოდ ჩვენი თავშესაფარი გქონდეს. შუქის ცალკე, წვის ცალკე, იმის რაკია, ნაგვის ცალკე და ყველაფერს და ავანაზღაურეთ თითოეულმა მაცხოვრებელმა.